მოკლე კაბით გოგონების ამ ქუჩაზე გავლა სარისკოა, რადგან კანალიზაციის ჭიდან ვიღაც გიყურებთ. ხომ პრიმიტიულია? მაგრამ მთავრობა იმდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, რომ მას სპეციალური საგზაო ნიშანიც კი დაუყენა ადამიანი სამსახურში, რადგან იყო პრეცედენტები, რომ მას მანქანა დაეტაკა. ეს ქუმილია, მე თვალყურე. მის დიზაინერს არ დაუბარებია თუ რა აზრი ჩადო მასში, მაგრამ ბევრი სხვადასხვა ვერსია არსებობს. ის გახლავთ ტიპური საბჭოთა კავშირის ეპოქის მუშა, რომელიც სამსახურის ნაცვლად ქუჩაში ათვალიერებს გამვლელებს. განსაკუთრებით უხარია კაბიანი ქალბატონების დანახვა და სამუშაო საერთოდ ავიწყდება. მიუხედავად იმისა, რომ ბრატისლავას არ აკლია ისტორია და მუზეუმები, საბჭოთა კავშირის ნეგატიური ისტორიებიდან მათ შექმნეს მაინც რაღაც საინტერესო, რაღაც სახალისოც და ორიგინალურიც. ქუმილი გახდა ქალაქის დასამახსოვრებელი სიმბოლო და ტურისტებისთვის ფოტოსესიის ადგილი. აი ასე. ზოგჯერ ძალიან კარგ იდეას შეუძლია ქალაქი ყველასთვის დასამახსოვრებელი გახადოს.